Όχι, τέσσερι, τουριστούλη. Ρούκα, ουσγούλη. Τα δάβα του αλληλεύθερη είχα τσάλα του τσουέν. Μουζέουμ Σύρο, με τσάρι μχάρε τσόδνε όπιζε τα εθνογραφιούλε. Δεν μπορεί να ενδιαφέρει. Σε τυπά του μάσου την γάμο κουβά. Ყველაზე ძალიან რაც მიხარია ხა ისე თქვაც მინდოდა ძირითადი ნაწილი აქამდე თქვა პანდემიამდე იდგა უცხოელ ტურისტზე. ეხლა ხედავთ აგერ ქართველ ადამიანებს ჩვენ თაობას, რომელიც ძალიან მიხარია რომ დაბრუნდა, ნახულობს. მეც არ მქონდა ნანახი ამაშია საქმე, მეგობრებო, და ერთად თუ ვიგლეთ ყველაფერი გამოვა. საქართველოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არქიტექტურის ნიმუშები რაც არის, დღემდე საინტერესოა მათი შენების თქვათ სტრუქტურა, კირქვასთან შერწყმა. როგორ ახარ ბებო? თბილისიდან ხარ? თბილისიდან? ა? თბილისიდან, მაგრამ ისე თბილი. აჰა. თბილისი მყავს თეძმამიშვილები, ჩემი ექვსი შვილი. რამდენი წლის ახარ ბებო? ვერ ვაწყობ ბებერი როა. ხნიერი ჯობია. ჩვენ ვიმყოფებით ახლა უშგულის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმში, სადაც დაცული არის უშგულის განზეულობა, რომელიც გამოტანილი არის ტაძრებიდან. ეს საგანძური, რომელიც აქ არის განთავსებული, ეს ექსპონატები 1924-ში საბჭოთა პერიოდში შემოვიდა და საეკლესიო მსახურება გაუქმა და ტაძარი გაუქმა, ფაქტობრივად იმის მერე უპატრონო დარჩა და ვარ დაკარგულიყო და არ განადგურებულიყო ეს საგანძური. შემდგომში მოხდა ის, რომ გააკეთებულიყო მუზეუმი და ეს განსაცავი ყოფილიყო. თითქმის ყველაფერი ზოგი შემოწირული არის, ზოგი ადგილობრივი სკოლის დამზადებული არის და ბევრი საინტერესო ექსპონატი და ნივთი არის განთავსებული აქ. აი, რომელი საუკუნეა თქვათ? ეს არის მაგალითად თვითონ კოშკზე რო ვისაუბროთ, კოშკი არის მე-7 საუკუნის ნაგებობა. ექსპონატები გვაქვს მაგალითად ჩვენი წელთაღრიცხვის პირველი 1000 წლებიდან მოყოლებული და მე-11 მე-12 საუკუნეების, მე-13 მე-14 საუკუნეები დათარიღებული და მაგალითად სხვადასხვა ეპოქით დათარიღებული. კონკრეტულად ასე ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ერთ პერიოდს ეკუთვნის, სხვადასხვა პერიოდით არის დათარიღებული ყველაფერი. გვაქვს მაგალითად ექსპონატები, რომლებიც არის ჩვენი წელთაღრიცხვის მე-3000 წლებულისა. არქეოლოგიური მასალები გვაქვს სამადროულად სამკაულების საგანძური, რომელიც ჩვენი წელთაღრიცხვის პირველ 1000 წლებიდან არის. ხატები გვაქვს მე-11 საუკუნის, მე-12 საუკუნის, მე-13 საუკუნის ასე ფერწერა, რომელიც არაჩვეულებრივად არის შესრულებული. ტექნიკები. სამწუხაროდ ზოგიერთი მათგანი შელახული არის უკვე დრო და ჟამის გამო და არ არის ახლა ესე პირვანდელი სახე წარმოდგენილი, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. მოძრაობა გავინახეთ, მეგობრებო. დიდი გზა არის, სიმართლე გითხრათ. ცოტა რთული ამბავი, ამიტომ ყובהც საჭიროა. მხოლოდ ენერგიის მოსამატებლად და რაღაცა ადგილია. ვიკითხოთ ერთი რა ხდება. ფანტაშორის ეს არის, ეხლა რას მიარეთ? ამ ხელა გზაზე აი ცივილიზაციაში შეგოსვლა პირველი და ნახოთ ერთი რა ხდება. გამარჯობა. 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 თაჭმელად გვინდა დასხვდა, მაგრამ დოკუმენტურს ვაკეთებთ მეგობრებთან ერთად სვანეთზე და მთელი გზა რაც მოდივართ ერთადერთი ნათელი წერტილი ეს არის, აი პირველი რაც შეხვდა და რა შეიძლება მივირთვათ, დავლიოთ და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ სვანური სამზარეულო, ბუდარი, დასმიჯაბი, ასევე წვადი, მრავალი სახეობის ქართული ღვინო, ასევე ქართული ლუდი და განსაკუთრებით მრავალი სახეობის ჭაჭა. გონი ჭაჭას მივეძალოთ მეგობრებო. სახელი თქვენი? გიორგი. ლაშა ბატონო, ლაშა გიორგი. თამარის ერთ-ერთი საყვარელ ადგილას. ძალიან დიდი მადლობა. წამო, აბა შევიდეთ ერთი ჭაჭაო და გააღავი ჭაჭოთ ერთი. წამოთ.
მე რომ იყურებ, ნახე შხარა დაიმალე უკვე. შენ სვანეთი? მე საშხან მოვკუ. მესტიიდან მოვედი მე, იცი შენ ჩვენთან. ჯერ მესტიაში ვიყავ, მე აქ ამოვედი უშკულში. მომიცოდა მესტიაში ჩემი ბებოა, სვეტა ბებო. სვეტა ბებო იქ არის? მესტიაში ცხოვრობს? შენ რა გინდა ყველაზე მაგრად უშკულში რო იყოს, რომ აი გაერთო მითხარ. და кай ხასიათზე რო იყოს სულ. ბევრი ბავშვები? მე მარტო მიყვარს ყოფნა, როგორც მთის ქალბატონს ფიქრი უყვარს. მე ფიქრობ, რომ მინდა რომ გავაკეთო და იმას აკეთებ, რასაც ფიქრობ. რა მაგარი გოგო ხარ შენ. მე ჩემ ხელა რო ვიყავი, მე ცხოვრობდი მთებში. ა? თიანი გული. ხო, თიანი გული ვარ. აი როგორი სახელი ავიტყი ეგრე, თიანი გული. მოკლედ როგორს გითხარით, დღეს აქ გვიწევს ამ ადგილას. დარჩენა ვილა ბრაზერში და ერთ-ერთ ძმას ბეკას ჩვენს მასპინძელს გავესაუბრებით. მე პირადად ძალიან აღფრთოვანებული ვარ უშგულით. განსაკუთრებით კიდე მთელი სვანეთით სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ პირველად ვარ და ეს მოლოდინები არ მქონდა. და ესეთი რაღაცები კიდე რომ შემოემატა ცოტა კომფორტული ლოკაციები, სადაც შეიძლება ტურისტი დაისვენოს, ყובה მიიღოს. დატკბეს ბუნებით, რა ვიცი. ძალიან მომეწონა აქაურობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით კეთილეიბას თქვენ ფეხე. უღრმესი მადლობა. მოგზანდით უშკულში და მინდა აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა, როგორც ტურისტისთვის, ისევე ადგილობრივისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია საქართველოში ეს კუთხე, სვანეთი, განსაკუთრებით უშგულში, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი ღირსშესანიშნავი ადგილია. ფუფუნება იმისა, რომ დიდი ეზოები იყოს, თავისთავად არ არის. და გადაწყვიტეთ ოდნავ მოშორებით სოფლისგან და ამასაც თავისი გარემოებები ახლავს, რადგანაც მოგეხსენებათ კულტურული მემკვიდრეობა არის უშგული და აი რაღაცა გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე, რომ რაღაც იესახე შეინარჩუნებინა და მიუხედავად ამ კოტეჯებისა უყურებთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ქვის და ხის მასალით არის აშენებული, მაინც გადავწყვიტეთ ოდნავ მოშორებით ყოფილიყო უფრო დიდი სივრცეში, უფრო მყუდრო დასვენება შეგვეთავაზებინა ტურისტებისთვის, სტუმრებისთვის. ვილაც მეფი როგორც ბუკინგზე უამრავ სოციალურ ქსელშია, ასევე Airbnb-ზე და უამრავ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში. და რაც შეეხება ტურისტებს, რა თქმა უნდა, უმეტესობა ფეხით მოსიარულეები აქცენტ ყურადღებას დადიან სხვადასხვა მთებზე. მოგეხსენებათ, აქ არის ულამაზესი, საქართველოში ყველაზე მაღალი მყინვარი შხარა. ეს ეკლესია, ეს კომპლექსი დგას უშტონიდან 2200 მეტრზე. აშენებულია ორი ძმის მიერ.
ერთს ერქვა დამდა, მეორეს სოლმენია. გვარები უცნობია. ეს ყავდა ცხრავაჯიშვილი, მეორეს ცხრაჯოვი. სამშენებლო მასალას ეზიდებონ დაახლოებით 15 კილომეტრი აქედან. ამას ქვია შირიმი, აქ არის შუება. ეს ქვა ხორითაც არის ნაშენი. შირიმითაა აშენებული და იმათი აშენებულია ეს. მე როცა დამთავრეს ეკლესიის შენებლობა, გადაიხადეს ნადიმი, ძმაძმის გვერდით დაჯდა და ერთმანეთში მუსავირთობდნენ. როდესაც შირიმის ქვა მოჰქონდა, ცხრაჯო რომელსაც ჰყავდა, ის უფრო ჩქარამოდიოდა, მეორე ცხრავაჟიშვილი წაეძინათ გზაზე რა, ცოტა დაიღალნენ და ძმამ-ძმას ფეხი წაუტათ, უნდა რა დრო წილი არისო. მე აშენეს ეგი და ძმაძმის გვერდით დაჯდა და ნაწყენ დარჩა მაინც, რომ ფეხი რატო წამითო, თუნაო და შუა იმაში სუფრაჟი ორლესული დანით მოკლა თავისი ძმა. ამ ეკლესიას გალავანსაც შემოარტყა, მურსვანურ სახსაც დაუდგამოდა, კოსსაც ავაშენებდა. ეტყობა გაითვალისწინეს და ხედავთ დღეს ჩვენ ამ კომპლექსს. ეს იყო მთლიანად ამ ფიქალით გადახურული. ზედა იგიც. აზევიდაც ხო რა წესდებული. უახლა ლამა ასე უფრო ლამაზია ვიდრე ის, მაგრამ ვერ მოაბეს თავი კომუნისტებმა. მერე ის პილენძით გადახურეს. ხოდა ის ქვა ჩამოიღეს და წაიღეს რა ვიცი. წაიღეს რა აქ იქნება. ეს ფრესკებიც გადალესილი იყო რა? ფრესკები ხო გადალესილი არის ეს მეფის რუსეთის დროს. ნუ ადრე კარებიც არ იკეტებოდა ამისი და არის სამი ფენა ფრესკების. ხო, რაც დაფარული. 11, 11, 12. მაგრამ თარიღდება 12 საუკუნის. 11 საუკუნისა. კარების შესასვლელთან ფრესკებია ზეით, მე მგონი დავისი და თამარი უნდა იყოს. აი შევიდეთ. აჰა. აი ნახე ვიცი და თამარი მას უნდა იყოს. ხო, ძახიან რომ ესე უნდა იყოს. თამარის მნიშვნელობა ხა სვანეთში. ხო, რა მხილა, როგორია. პირველად არის ეს აშენებული. შემდეგ მე მგონი კოშკი. მე სვანური სახლი და ბოლოს გალავანი. გალავანი მშენებულია, ნახე ახლა. ხო, არ არის შემჯდარი, ხო? შემჯდარი არა ერთმანეთს, ექიდანაც. ხო. ხო. თვითონ გვეუბნება რომელი რას. თვითონ გვეუბნება რა. რის შემდეგ აშენდა. რის შემდეგ აშენდა. ალოცრე ხა ყოველს დიდი დღესასწაული აქ უახლოეს მომავალში არის მარიობა მარიობას ეძახით 28-ში 28-ში ასე რომ მოილოცეთ ჩემო მეგობრო ხო შენი შემძე იყოს და შემძე იყოს ჩვენი და წილხვედრი ქვეყანა ვართ თიშობლის ერთი თავარი ტაძარი გვიჩენია ხომ ამოვიდეთ, მოვილოცოთ, წავიდეთ, მისაუბროთ. რა შეგვეწიოს? აი ხა. როგორ არის სვანურად შეგვეწიოს? ლაკშადა. ლაკშადა. ასეთი გალავანი შეათია. ამოსრულდება. აი თუშებთან დაკავშირებით, აი ხო არის მოსაზრება, რომ აი ფერდობზე თუშები ცხოვრობდნენ. ხო აძოებდნენ იმას. კი არიან დამყოფი. მესაქონლეები ანუ ცხრები გადმოხავდათ საძულ. აა ესე მუდმივი მაცხოვრებელი მკვიდრი არა ხო? ასეთია. რა ახლა რუსები დგან ამ კანამ ხარეს ვერ სამისიქით ხო? ხო. არ გვინდა ხანდახან რაღაცეებს თქვა, მაგრამ ვიწერს რა სიზამს. რეალობა რაც არის ჩვენ იმას ვსაუბრობთ. Thank you.